ხალაჩაურის ბაღებში ჩატარებულ კონკურსთან დაკავშირებით კონკურსის შედეგების შემსწავლელი კომისიის წევრები კვლავ უკმაყოფილებას გამოთქვამენ. ჩვენი მუშაობის პროცესში გადაღებული ვიდეო მასალა ადასტურებს იმას, რომ ხალაჩაურის რაიონში ჩატარებული კონკურსის შედეგებთან დაკავშირებით იყო კანონდარღვევები. ასეთი განცხადება გააკეთეს დღეს შედეგების შემსწავლელი კომისიის წევრებმა. თუმცა მასალა საზოგადოებას მას შემდეგ წარუდგენენ, როცა სპეციალურ ფილმს მოამზადებენ. შედეგების შემსწავლელი კომისიის წევრები ხალაჩაურის რაიონში ჩატარებულ კონკურსს ჩაშლილად მიიჩნევენ და ხალაჩაურის გამგებლისა და საკრებულოს თავმჯდომარის პასუხისმგებლობის საკითხის დაყენებას მოითხოვენ. მათი თქმით, კომისიის შემადგენლობაში არ მონაწილეობდნენ ახალი გუნდის წევრები, რასაც კონკურსის თავმჯდომარე ინგა ხინიკაძე უარყოფს. ბატონ გივი მამულაძეს ჩემთვის ინტერესია სიმართლე იყოს და კომისიის წევრები, რომლებიც იყვნენ დანიშნული კომისიის თავმჯდომარის მიერ, ის ორგანიზაციები, რომლებიდანაც იყვნენ მოვლენილები, მათ მიერ დოკუმენტით არ დასტურდება მათი მივლინება კომისიაში. მე ვფიქრობ, აქ პოლიტიკურ გადაწყვეტილებებთან შეხება არ აქვს, აქ უბრალოდ სუფთა წმინდა კანონიდან გამომდინარე არის უამრავი დარღვევები. ახალი გუნდი ამ კომისიის შემადგენლობაში არ მონაწილეობდა, რამე თუ საკრებულოს თავმჯდომარემ პირადად დაუმალა საკრებულოს დეპუტატებს რეგლამენტისა და კანონის უხეში დარღვევით კონკურსის ჩატარების შესახებ ინფორმაცია და გაგზავნა იქ თავისი ნათესავი, თავისი სურვილის ამბით. შემდგომ ამათ შექმნეს პატარა დუქანი, შედგა გარიგება დუქანში, მაგრამ როგორც ვაკვირდებით, არ შედგა ეს კონკურსი, ჩაიშლება. კომისია შედგა სამართლიანად, წერილები ჰქონდა გაგზავნილი საკრებულოზე გამგეობაზე, წარმომადგენლები იყო საკრებულოდან, იყო წარმომადგენელი გამგეობიდან, უნივერსიტეტიდან, ფსიქოლოგიის კათედრიდან იყო წარმომადგენელი და ბავშვთა წამების უფლებებიდან იყო წარმომადგენელი მოწვეული. ერთ-ერთი ახალი გუნდის წევრი იყო, ეს არის ზვიად ხალვაში, რომელიც გამგეობიდან იყო მოწვეული. ასე რომ არ მიმაჩნია ნამდვილად, რომ უკანონოდ რამე ჩატარდა.